გაგდილა მშვიდობის ზურგის ტელემა ყურებულ კიდევ ერთხელ და ბოლო დროის გამორჩეული და პოპულარული მუსიკოსი ძმები, რომლებსაც მე გიჟდები და სულ შემთხვევით, როდესაც ეს ადამიანები მოვისმენ, ეს უარიცოდი ვინ იყვნენ. მე და გამოიკვეთო რომ ვიცოდი, წარმოდგენაც ხონდა და ორიდან ერთს ვიცნობდი კიდეც. Da, tocmai ce am zis, nu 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 da, mă interesează bunebrivia, sanam, concretul proiectului, ședgeul, rogor, mohodi, takande. Ram gada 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 sunt gherod, asta mi-a dat ce mi-a dat valoare, nu am gherit magram, este serios, uvați, gherobit, argui. Ragza Gaiara, cu un ma, se tocat muzicalul, ma și emoc medeva. Am râdio, mi-e salut. Ivan și Dovis, gherit. Cu un smac, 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 Ufosul mai care rumă n-am de aricos saiet. Ara peri aricos. Genrit sar conda mi gine buli de. Ragat sau tăiat da. Cam moguet zona. Moguet zona da nel nel gada uscuite. Tu ai chentuis cu ce te vina. Pro chen. Chenise am melodia de romeliu promușaut. Oriu. Oriu. Hana brad mușaut. Oriu. Ma corebule si sa ne moguismet. Kide u progasa gebiro gas. De zalian saptilo genr smok ide tcheli. De zalian ფრთხილი გასაკეთებელი, ოდნავ ზედმეტი და ბევრია, მოაკლებ და აი სხვა გამიდიხარა და ისეთ ბეწვისხიძე გადიხართ, იმიტომ რომ აი მუსიკალურად თითქოს არის ძველი რეტრო ჟანრი, რომელსაც ახლებურად ჩაბერეს ბიჭებმა სული და ისეთი კარგი სასმენელი. ისეთი კარგი სასმენელი, რომ ბედნიერი ვარ, რომ დღეს ჩვენი ეთერით თქვენ ვიც არიცნობთ, მოისმენთ და გაიგებთ ამ არაჩვეულებრივი დუეტი ბიჭების ძმების შესახებ. პირველად მოისმენთ სულ შემთხვევით ერთ-ერთ პლატფორმაზე, socialul, social, TikTok, ze, da, omedzo. Da, mi-e cu rol, garde mi se rog, am mi-e colet, ghes, hoh, da, mi-e tako, e zali, ar tu lier, arăt sahali produse, da, do, bazar, ze, muzicalul bazar, zali, ar tu lier, arăt sahali ai scorit de gico migne, va ceva de ai mișa telda, la cartul singur de retro stil și, da, ma pe la fel smo arget, low fi genre, hip hop is. Da, am urmărit mai set și sintezi mocța, ai get cu. Tau din gigam dați o low fi și mogoț, o vara să se garcuia, tipi hani arcul, da, am pe la fel să ucul m-a îndebozat, tehnicurat, ne-a arătat martiv. Arătat martiv. Da, m-am asumit, n-a arătat se, a fost în engleză. Dar o șef, de slow fire, are stalin, a fost arătat just. Kibatono? Da, jazz retro cartoon. Old school jazz handa. Old school jazz, cartoon retro conda. Kibatono? Și se unda, da, da, va cauși, era un caz, ai am retro cartul jasa. Upro, filmis, cartul filmis muzica. Ho, ai zalian, a fost sari cartul filmis muzica asta, da, mai zalian nu fost. Ce sule, bis manera, țaris, ragat snaire. Ai rogor, rogor, ismet, ho, șapte, tri, cartul, zveli, cartul, filmis, bis zalian, mi-e gândit, ho, mi-e toate cadre, da. Tipo, sa, se bu. Singurul său asculat de calul de gamă. Ai întâmplat meci? Anu, însă că romanul este mai mult vizibil, dar romanul poate să nu se tia moștenirea. El nu tipul cu care. Matare. Hamis matare. Hamis matare. E zahar, are fiul de cartușe. Arceptia. Ești niște axlat stat, axlat stat. Wow, ramasia. Coi, ragat să sap. Cine trece bine, coi lari. Cine s-a autorul. Nu doar arceptia, că tamo că vilit, că nu mere gat să trăiești. Că deși găsești să axali și cumile, upralot. Îmi epochi. Ყველაზე დახვეწილი ეპოქა, ყველაზე დაბარცხული. Ძალიან მიყვარხე. ძალიან სახასიათო, აი ძალიან სახასიათო.
ძალიან გემოვნებიან. Da, აი ამ მიმდინარეობას ადაერქვა მაიკერ. Ну, მაიკერო ქვია. მაიკერო არის Michael, იგივე ან Миша. Это сиквит. ჩემი სახელი, ანუ იაპონურად უბრალოდ Google Translate-ში გადავთარგმნით, როგორ იქნებოდა ჩვენი სახელები. Da, მე დავრჩი Giga. Უბრალოდ Giga. Ანუ იაპონურადაც Giga ვარ და Миша იყო მაიკერო რა და აი უცებ ეგ მოგვეწონა და დავწოლეთ რა. Იაპონურად რატო? რა მეკავშირია? კი, ძალიან დიდი კავშირია. დიდი კავშირია თვითონ ჟანრს, low-fi-საც. ანუ აი ანიმე არტები უხდება ძალიან რაღაცა იაპონია რო. გასმენინე იმ დღეს. მისახედია ეგ ამბავი ჩემთვის. აი ესე ეს არის იაპონური რაღაცნაირი მიდგომა კი ხედვა როგორ ხდება? დეტალები და ცირე ხო? ღერადო აი რაღაცები არის ცირე აი თუნდაც არტში ვიყენებ თხოლმე რაღაცებს აი იაპონურად ტექსტებს ვაწერ თხოლმე ან მოკლედ ეს ორი ჟანრი უხდება ძალიან ერთმანეთს ძალიან უხდება ძალიან თვითონ ლოუ-ფაი უხდება იმიტომ რომ აი ბევრი ტრეკი დევს YouTube-ზე სადაც აი ეს ანიმე არტები არის სადა ანიმე ნუ იაპონურია რა ძირთა კი, თქვენ მანამდე რასაკეთებდით? მიშასი მეტნაკლებად ვიცით, რომ ის საჯარო მოღვაწეობა გვაძლევდა და თან რუსთავიერზე ხდებოდა ეს კლუბი და ამიტომ გვაძლევდა იმის საშუალებას, რომ ის გვეხილა, ესე ვთქვათ. ლას ვიცნობთ. კი ბატონო. მეც ანუ მუსიკას ვაკეთებდი, ოღონდ დიდი ხანი არა, ანუ ნუ გვიან დავიწყე უფრო სწორად, იმიტომ რომ ნუ მაშინ სხვა რაღაცები თვიყავი გატაცებული რა, აი ფეხბურთით, Counter Strike-ით და რაღაც ეგეთი რაღაცები, ნუ ესეთ ასაკში. Da, mere, ai scoată și ori minda au niște noro, e serti, arată momente uit maxos, o taxi și eu biuarda, mișa scoată, arată muzica sa că te arată programaj. Da, ai machedan, arată ca o tin spirit de bulgari, arată muzica game că te biuarda. Unde se vorba, ori a tasit pe. Ai, da. Care e programa iho? Tu. FL Studio. FL Studio. Uzda sami cel de aici, da, mas mere. Da, toma țara, da, toma cel de aici, mere, mă cucone, mă dați zalia, n-am mas cel de patrota. Rugu mi iho zogadat, smene la gavi, că rome zalia, mă cucone, da, quaroft. Ei, scoate șoris, gamul, ce de tai. Cine au luat fel, bacer? Te las, acum primi gupse, mă cucone, ai pataridan. Dasrulamde da didomde qolas moetas. Ert komentaria bodishi, ert komentaria vigatsa tses, ro ai zalyan marto is mikhariao, ro me da bebia chemio ert ert kompozicia. O zalyan magari, imtoro TikTok-ze khalko is imden segmentzi ase vtkvat, gatulili sheileba ar khondat, an khondat ar vits, magram გატრენდებული ყო და ყოველას ქონდა გამოყენებული ეს და ვაფიქრობ ასეთი რა რითმა ან რა ჟღერადობა რა მელოდიაა რომ ესე ყოველას იწერა ახალია თან ანუ აი რეტრო ქართული და ჰიპ ჰოპი ანუ სინთეში ანუ მე ყოველ შემთხვევაში არ მინახავს არსად რა და აი მაგას მივაგენით და აი ბოლომდე გიჭირავთ ეს ხაზი ეს და გამრავალფეროვნეთ ხო უკვე თქვენი მუსიკალური მაქსიმალურად რომ ერთ ჩარჩოში არ დავრჩეთ და ეს ჩარჩოები გავზარდოთ რაც გვაქვს იმოცემულობა იცი რა უცბად ეხლა მინდა რომ სიმღერაც მოვასწრო და როდის გელოდები შემდეგ აი პირდაპირ ეთერში მინდა და რა გეგმები გა რა გეგმები ხო გეგმები ხო გოგოს გრანდიოზული ძალიან კარგი მაგალითად შეიძლება რამე დიდი დიდი ალბათობით მოურჩებით 1 ოქტომბრისთვის ალბომს უკვე ახალ სიმღერებს ა პრეზენტაცია ჩვენთან იქნება გვაწყობს და ნუ სადღაც 4-დან 6 სიმღერამდე გვექნება ანუ მოკლე ალბათ ვაკეთებთ EP-ს და მართლა ძალიან კაი სიმღერები გამოგვივიდა. აი ის რაც გვაქვს და გვიდევს. ის ხო იქ მაგიყიდი ის ექნება? ხო. კი და მაგის კიდე ერთი სურპრიზი ვამზადებთ, ანუ ოღონდ ეგ მერე და მერე იქნება. კი ბატონო, მაშინ ახლა ჩვენი მაყურებელი რო არ რაღაცნაირად რო არ დავღალოთ, საუბრით, მხოლოდ საუბრით, ბარემ შევაყვარო თქვენი მუსიკა ჩვენი ეთერის საშუალებით. ხო? მადლობა. მადლობა. დავით, ანუ ეს არის ის ჰიტი, რომელსაც მე ცვითნობ და მე ჩემი შვილი და ჩემი ცოლები ერთად მოუსვენ. მაიკერუს ჟღერადობი დავიმშვიდობოთ, მოდი ჩემოთინათ ჩვენს მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ძალიან ნიჭიერ ბიჭებს დაგიტოვებთ ეთერში. მადლობა ჩემს თინას, ჩემს პროდიუსერებს, ოპერატორებს და ჩვენს მაყურებელს. ყველამდე დაგემშვიდობათ კი. დიმამშვიდობ.